ისე როგორც მიღებულია პროფესიულ კრიპში, აცნობენ სტადიონზე შეკრებილ მაყურებლებს, რომ იწყება პირველი რაუნდი. პირველი რაუნდი ამ ისტორიული დაუვიწყარი მატჩისა. აღვიჩიროთ მოთმინებით და ერთგვარი გულის ბანძალით, ოპტიმისტური განწყობილებით, ვადენო თვალი ძირფასო ტელემაყურებლებო, ამ მართლაც უკომპრომისო უშეღავათო და საინტერესო ორთაბრძოლას. აი ფრანგი არბიტრი პოლ ლეგრანი საოცრად აი გამოცდილი არბიტრი აძლევს ნიშანს და ეს ისტორიული ორთაბრძოლა დაიწყო. როგორია დასაწყისი ბატონო ავთო, თქვენ დამეხმაროთ უნდა აი ამ ფინგის პერიოდში. დაიწყო ეს ერთ-ერთი საინტერესო ორთაბრძოლა. Პირველი რაუნდი საერთოდ ასეთია, მოყვარულებს ის პროფესიონალებს, რომელს დაზვერვას ვეძახით კრივი სპეციალისტები, ხოლო მოკრივები ზვერავენ ერთმანეთს, აი ნახეთ, სულუკად მუშაობენ, დაუგონ ერთმანეთს სუსტი მხარე, ძლიერი მხარე, ალბათ თანდათან მეორე, მესამე და შემდეგ რაუნდებში უფრო დაძაბულ შედეგებს უნდა და ძლიერ დარტყმებს უნდა ველოდეთ პირველი რაუნდი. აი გააქტიურდა გიორგი კანდელაკი ბატონო ავტო. აი დაიწყო უკვე მიმწყდია მეტოქე კუთხეში და თავისი ყუმბარისებული დარტყმების სერია განახორციელა. დაოგნებულია მეტოქე, არა რომ დამპერ დასაწყეს. ყოჩა გიორგი მაყურებელი ამხნევებს საყვარელ მოგრივეს. ველოდით ბატონო ავტო ამ დასაწყის. არ ველოდი მიასე დასაწყის, არ ველოდი, მაგრამ გიორგი თავისი საუკეთესო სერიები გამოიყენა ახლა, საუკეთესო დარტყმები მარჯვენა პირდაპირი და ფემოდან უკავს საიდერ მარჯვენას, აი პირდაპირი დარტყმა თავში. ნახეთ ორივე ხელი ძლიერი დარტყმებს აღენებს, თითქოს გაოგნებული ჩანს ჩვენი მოწინააღმდეგე, გაოგნებული ჩანს არელოდან ამდვილად ასე დასაწყის და ნახეთ შემდეგში. აი გიორგი თავის ტიქიაშია, აი კლავ კუთხეში მიიწვია მეტოქე. ხოჩა გიორგი წინვალეთ მისწონს ორივე ხელი, მაყურებელთა სიყვარულს საზღვარი არა და მეტოქე. ასიკლოდ ბატონო ავტო გააგზელებს ამერიკელი. მოლი ვერ გააგზელებს, ისე გაისხლართა, აი დამთავრდა შოქშია დიბოდაქმა დიბოდაქმა დაოდინებულია ქონა თანდათან დასაწყის. მიიღო უამრავი დარტყმა და აი ეს ბოლო დარტყმა.